მეგობრებო, დღეს ჩვენ გვაქვს მიმდინარე ტრენინგი იმ პარტნიორებისათვის, აუცილებლად პარტნიორებისათვის და ინვესტორებისათვის, ვინც გადაწყვეტილება მიიღო, რომ იმუშაოს პარტნიორული პროგრამით. თუმცა საინტერესოა ხოლმე სხვათაშორის დღევანდელი შეხვედრები, ასევე ჩვენი მხოლოდ ინვესტორებისათვის, რატომ ეძახით მხოლოდ ინვესტორებს, იმიტომ რომ კომპანიაში დაახლოებით 60-70% არის ინვესტორი, რომელმაც იყიდა აქციები და აქვს ინტერესი, რომ სარგებელი ნახოს ამ აქციებიდან. ეს არის დივიდენდები, ეს არის ბირჟა თუ შიდა ბირჟა თუ ასე შემდეგ. აქ არის მთავარი ის, რომ თუ კი ადამიანმა გადაწყვეტილება მიიღო და ასე ვთქვათ, რა პოზიციით შემოვიდა კომპანიაში, ამას აქვს მნიშვნელობა, და თუ გადაწყვეტილება მიიღო, რომ იყოს პარტნიორულ პროგრამაში, იმუშაოს, შემოსავალი ქონდეს და ასე შემდეგ, ასეთ ადამიანებს, რა თქმა უნდა, ჭირდებათ გზამკვლევი, ჭირდებათ სწავლება. და ჩვენ სწავლებას, მეგობრებო, ქვია მარტივი ნაბიჯები, რომ წარმატებას მივახციოთ ამ კომპანიაში. ამ მარტივ ნაბიჯებთან დაკავშირებით ჩვენ ყოველ პარასკევს საუბრობთ. ყოველ პარასკევს ვსაუბრობთ სხვადასხვა თემაზე, იმიტომ რომ ამოუწურავია თემა, მეგობრებო, თანამშრომლობასთან დაკავშირებით. და თანამშრომლობას, რაც შეეხება კომპანიასთან თანამშრომლობას, ჩვენ კარგად იცით, გუშინ იყო ძალიან დიდი გრანდიოზული შეხვედრა კომპანიის მართველობითი საბჭოს მიერ ჩატარებული მგვალი მაგიდა, სადაც იყო ყველა საკითხზე საუბარი. ნუ აი, როგორ გითხრათ, ყველა საკითხი მოიცვა: ტექნიკური საკითხები, მენეჯმენტის საკითხები, თანამშრომლობის საკითხები, გადარიცხვების საკითხები, ფინანსური, იურიდიული და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით ყველა მართველობითი საბჭოს წევრი გამოდიოდა და თავისი პროფილის მიხედვით ყველა კითხვას პასუხობდა. ეს ნიშნავს, ეს ღონისძიებები ინიშნება იმიტომ, მეგობრებო, რომ ყველა პარტნიორი, ვინც არის საქმის ხურში, შემოდის, ყველას ვაძლევთ ამ ბმულებს, მინდა გითხრათ, ამავე დროს ეხლა მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა იყო, რომ კომპანიამ ის ადამიანებიც კი, ვინც არის მხოლოდ რეგისტრირებული და არ არის ინვესტორი, უკეთ ინვესტიცია არ აქვს გაკეთებული, ხო, მათაც მიუვიდათ ელექტრონულ ფოსტებზე მოწვევა, იმიტომ რომ იყო დიდი შეხვედრა, ამ შეხვედრაზე იყო ბევრი ძალიან საინტერესო საკითხი და კომპანიამ ჩათვალა, რომ ეს საკითხები მინიმუმ იმ ადამიანებს უნდა ცოდნოდათ, ვინც პლატფორმაზე რეგისტრირებულია. იმაზე აღარ არის საუბარი, რომ ინვესტორი არის მსხვილი, პატარა, საშუალო თუ ასე შემდეგ, ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. მთავარია, რომ ყველა ადამიანი იყოს ინფორმირებული, თუ რა კომპანიაში მოხდნენ, რა ეთავაზებათ მათ. ეხლა, მეგობრებო, არის ძალიან სტრატეგიული პერიოდი, ეხლა იწყება მე-15 ეტაპი, ერთადერთი ეტაპი დარჩა, რომ ასე ვთქვათ, ყველა ინვესტორი მოვიდეს, ორგანიზაციული საკითხები იცოდეს კარგად, ყველა ინვესტორმა იცოდეს კომპანიაში რა ხდება, რა ნაბიჯებს ვადგავთ. მე-15 ეტაპი მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი კუთხით, როგორც მშენებლობების კუთხით, როგორც აქციების რეალიზაციის კუთხით. ახლა დაიწყება სწავლებები კონკრეტულად ბირჟაზე, როგორ შეიძლება მოხდეს კომპანიამ. უკვე ძალიან ბევრი საკითხებია. მე ხლა არ დავიწყებ ამ საკითხებზე ლაპარაკს დღეს, იმიტომ რომ გუშინ იყო ეს ჩართვა, მთელი მსოფლიო იყო ჩართული, 500-ზე მეტი ადამიანი უსმენდა ამ ზუმში აი ამ შეხვედრას და პირისპირ შეხვდნენ კომპანიის მართველობითი საბჭოს პირველ პირებს, შეეძლოთ პირისპირ დაესვათ შეკითხვები, მეგობრებო, და ასე ვთქვათ, ამოუწურავი იყო მასალა, რასაც გუშინ ილაპარაკეს და იყო ძალიან საინტერესო. და ყველაზე საინტერესო, მე მინდა ბოლო ნაწილზე გავამახვილო ყურადღება, ეს იყო ირინა ვოლკოვას გამოსვლა, მეგობრებო, რომელიც საუბრობს რა ეთავაზებათ იმ ადამიანებს, ვინც სერიოზულად გადაწყვიტავს თანამშრომლობას კომპანიასთან. და იქ იყო სტატუსებზე ლაპარაკი, იქ იყო განაზღაურებულ შტატებზე ლაპარაკი სტატუსებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ასე რომ, მეგობრებო, მთავარი ეხლა ის არის, რომ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ ის ადამიანები, ვისაც აინტერესებს, რომ კომპანიასთან ითანამშრომლოს, პარტნიორული პროგრამა ამოირჩია და ეხლა აინტერესებს პირველი ნაბიჯები რა იქნება, რა შეიძლება მე გავაკეთო, როგორ შეიძლება ვეყო დატვირთული, რამდენით რომ ჭირდება ამ საქმისთვის, რა ენერგია უნდა ჩავდო, რა ინვესტიციები უნდა გავაკეთო, რომ ჩემს წარმატებას ჰქონდეს ნათელი გზა. და წარმატება ზოგადი სიტყვა არის, მე სხვათაშორის ესეთია ეს სიტყვა, ძალიან ხშირად იყენებენ დღეს აი ამ სიტყვას და მე ვიტყოდი, რომ ეს არის ძალიან ზოგადი,
და თითოეული ადამიანი მოდის თავის მიზნებით და უნდა რომ ამ მიზანს მიაღწიოს. და თუ ის გადაწყვიტავსო თავის მიზნები დაგეგმოს ჩვენ კომპანიასთან ერთად, აი ამ ადამიანებთან მუშაობა ჩემთვის პირადად არის ძალიან საინტერესო. გამიგეთ? ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ჩვენ დავიწყოთ დღეს ისევ იმ საკითხებით, რომელიც აუცილებელი და საჭირო არის თითოეული პარტნიორისთვის. თუმცა მე დღეს ვილაპარაკებ არა მარტო პირველ ნაბიჯებზე, არამედ მოთხოვნა წამოვიდა ძალიან ბევრი ახალი პარტნიორისგან, რომ პარტნიორული პროგრამა კი მომწონს, მაგრამ რა უნდა ვაკეთო ამისათვის, როგორ შეიძლება დავპატიჟო ადამიანი. ერთი არის, როცა მე ამ მოთხნაბიც ვასწავლი, როგორ უნდა დავპატიჟოს, მაგრამ მეორე არის ტექნიკურად როგორ შეიძლება გამოიყენოს კომპანიის, ასე ვთქვათ, ბერკეტები, რომ მას გაუმარტივდეს ეს სამუშაო და ჩვენ ამაზედაც ვილაპარაკებთ დღეს. მოგეხსენებათ, რომ Skyward Community ეს არის პლატფორმა, რომელიც მუშაობს, მეგობრებო, 2014 წლიდან მუშაობს კრაუდ ინვესტინგის მეთოდით. ეს პლატფორმა ემსახურება კონკრეტულად, მე ასე ვარქნო ხოლმე მას დეპარტამენტს, და რა თქმა უნდა ეს არის უკვე დიდი კორპორაცია Skyway ჯგუფი, ანატოლი იუნიცკის უკვე ძალიან დიდი კორპორაცია არის და ჩვენ ერთ-ერთ ნაწილში დავარქვათ ამას დეპარტამენტი, ერთ-ერთ ნაწილში, ასე ვთქვათ, Skyward Community-ის პლატფორმის მეშვეობით მუშაობს სწორედ სახო დაფინანსების მეთოდით. აი ეს მეთოდი მუშაობს, მეგობრებო, პარტნიორული პროგრამით, რომელიც ითვალისწინებს სარეკომენდაციო ინდუსტრიის ნაწილს ითვალისწინებს და თუ კი ჩვენ ვაკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას, კომპანია ამაში იხდის საკმაოდ სოლიდურ თანხას. ეს არის 15% საშუალო აგენტის ანაზღაურება. 15% მოზიდული ინვესტიციის თანხა შეიძლება იყოს $100, შეიძლება იყოს $500, შეიძლება იყოს $5000, $10000, მეგობრებო, და შეიძლება იყოს $150000 კი. თქვენ კარგად ხედავთ საინვესტიციო ნაწილში, თქვენს პლატფორმაზე, რომ იწყება ინვესტიციები $250-დან და $150000 ჩათვლით ითვლება კრაუდ ინვესტინგის ნაწილში. ამ პლატფორმაზე შეუძლიათ რომ ინვესტიციები განახორციელონ. მაგაზე მაღალი ინვესტიციები იხილება როგორც კერძო პროექტები, უფრო როგორ გითხრათ, უფრო პრივილეგირებულად მიიჩნევს კომპანია ასეთ პარტნიორებს და მათთან ურთიერთობები კიდე სხვა ეტაპზე გადადის, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა კარგად წარმოვიდგინოთ, თუ ვისწავლით სწორად მუშაობას, 15% საშუალო აგენტის ანაზღაურება, მეგობრებო, შუამავალი აგენტის ანაზღაურება არის ძალიან სოლიდური თანხა, იმიტომ რომ დღეს ტრადიციულ ბიზნესში იყო ასეთი პერიოდი, როდესაც 7% იყო ხოლმე ტრადიციულ ბიზნესში საშუალო პროცენტი. იცით, რომ უძრავ ქონებაში არის 1-3%-ამდე და როგორც მე ვიცი, ბოლო პერიოდში 3%-ს არანაირი ხდის და 1%-ს ხდის. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რაზე არის აქ საუბარი, და ის 7% ტრადიციულ ბიზნესში, რომელიც ითვლებოდა საშუალო პროცენტად, 4%-ს უკვე აღარ ხდება. ახლა მოდით დავფიქრდეთ, რა არის ანაზღაურება ჩვენი აგენტის, როდესაც თქვენ მე ვთქვათ, მოვიზიდე $1000-იანი ინვესტორი. $1000-ად მან იყიდა თავისთვის სააქციო პაკეტი. მან ეს იყიდა, შეიძინა. ან გააფორმა განმადებით, ან ერთიანი გადახდა გააკეთა. მეგობრებო, $1000-იანი პაკეტიდან 15% არის $150. თუ $150 ერთიანად იღებს ადამიანი, ვთქვათ $1000 გადაერიცხა და მას პირდაპირ წამიერად 2-3 წუთში ერიცხება თავის საბონუსი ანგარიშზე, პლატფორმაზე ერიცხება თანხა. ეს არის $150, ხომ ასეა? $150, მეგობრებო, ლარებში რო გადავიყვანოთ, ეს არის 400 ლარზე მეტი, ხომ ასეა, რა? კურსის მიხედვით აბა ვიანგარიშოთ. ეს რას ნიშნავს? დღეს დილიდან საღამომდე ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგონა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ბიჭი, ეს გნებავთ იყოს დისტრიბუტორი, ეს გნებავთ იყოს ახლა სახში მიტანით რომ არის საკვები და ასე შემდეგ, ეს გნებავთ იყოს ბანკის ოპერატორი, ეს გნებავთ იყოს ვთქვათ რაღაცა დიდი ქსელი ავიღო, ვთქვათ ნიკორას ქსელის თანამშრომელი და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ორგანიზაცია, რომელიც თავის თანამშრომელს ამაზე მეტყალფას არ უხდის და დააკვირდით დატვირთვა როგორია. დილის ცხრიდან საღამო შეიძლება 10 საათამდე იყოს, შეიძლება 7 საათამდე იყოს, ყოველ შემთხვევაში 8 საათიანი სამუშაო სა 8 საათიანი სამუშაო დღე არავის არ აქვს, ბევრად მეტი, ან ორჯერ მეტი,
დღევანდელ სიტუაციიდან გამომდინარე და ამას ყველაფერს ჭირდება მეგობრებო ყოველდღიური ენერგია, დრო დახარჯოს ადამიანმა, რომ ეს ხელფასი ეღოს თვის ბოლოს. რას აკეთებს ჩვენი პარტნიორი? ჩვენი პარტნიორი, მეგობრებო, მუშაობს თავის ახლობლებთან, ნაცნობებთან. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ დღეს კომპანიას ონლაინ ლიდოგენერაციის პროგრამაც აქვს და ცივ კონტაქტებზეც მუშაობთ და ამაზე მუშაობს სერიოზული ჯგუფი სხვათაშორის კომპანიაში, თუ ამას არ ჩავთვლით, ხო? და აი ასეთი მოზიდული ინვესტორი შეიძლება რამდენიმე ადამიანთან მუშაობდე, 10-დან, 20-დან, 30-დან, მაგრამ სახლიდან გაუსვლელად, დილიდან საღამომდე არ ჭირდება ფიზიკური დატვირთვა, ტრანსპორტი არ ჭირდება, გადაადგილება არ ჭირდება, ამას ყველაფერს აკეთებ ონლაინით. უბრალოდ საუბრობ იმ თემაზე, რაც შენ მოგწონს. უბრალოდ საუბრობ იმ თემაზე, რაც დღეს ძალიან აქტუალურია. საუბრობ ტრანსპორტზე, საუბრობ ეკოლოგიაზე, აჩვენებ და ათვალიერებინებ უამრავ საიტებს და ვიდეო მასალას, შენს ნაცნობებს და თქვათ ცივ კონტაქტებს, ხო? ეს არის ისეთი საინტერესო სამუშაო ფაქტორად დღეს პანდემიაში, რომ ადამიანები ტელევიზორთან ატარებენ მთელ დღეს, რომ ასე თქვა დაიტვირთო გონება და ნერვული სისტემა ნეგატიური ინფორმაციით. თქვენ აი ამ უნიკალურ პროექტზე, ულამაზეს პროექტზე, ხვალინდელ დღეზე, ჩვენი შვილების მომავალზე, სარგებელზე, შემოსავალზე, მზიან და ლამაზ დღეზე და ხვალინდელ დღეზე ამაზე ესაუბროთ ადამიანს, სასიამოვნო თემებზე, ყველაფერზე პოზიტიურზე, ხო? და აქედან რამოდენიმე ადამიანიდან ერთმაც რომ გააკეთოს ინვესტიცია, უმრავლოდ ავიღოთ ყველაზე მინიმალური ერთმა რომ გააკეთოს, აი ერთი ადამიანისგან თქვენ შეიძლება დაგერიცხოთ ისეთი ბონუსი, რომლისთვისაც ადამიანები ძალიან ბევრ შრომობენ დღეს საქართველოში. ეს თემა არის სერიოზულად დასაფიქრებელი, მეგობრებო, და დაფიქრდით სერიოზულად, ხო? მე ხალ გესაუბრებით ყველა პარტნიორს, აქ უცხო არავინ არ არის და მე ვფიქრობ, რომ ეს შეთავაზება, რასაც მე ყოველ პარასკევს ვაკეთებ თქვენთვის, სერიოზულად დასაფიქრებელია. შედეგი სხვათაშორის ძალიან კარგი აქვს. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც უბრალოდ ინვესტორი იყო, მაგრამ ეხლა მუშაობას დაიწყეს და დაინტერესდნენ აი ამ ჩვენი პროგრამით, ხო? მოკლედ, აი ხლა მე რაც ვილაპარაკე, მეგობრებო, ეს შეიძლება ოთხ ნაბიჯად დაყოს ადამიანმა და ძალიან მარტივად. პირველი, რასაც აკეთებს, პირველი ნაბიჯი ეს არის: დააპატიჟო ადამიანი, უბრალოდ დაურეკო და უთხრა, რომ მინდა გაგესაუბრო ახალ თემაზე, ასეთზე და ასეთზე. მეორე ნაბიჯი არის, მეგობრებო, ინფორმაციის გაგზავნა. ან ვებინარზე დაპატიჟოთ, პრეზენტაციაზე დაპატიჟოთ, ან გაუგზავნოთ ვიდეო ფილმი, ან გაუგზავნოთ რეფერალური ბული, რითიც ადამიანი რეგისტრირდება. ყველგან სადაც ამ დააჭიროს ხელი, მან ეს ყველგან არის ძალიან სუპერ ინფორმირებული ხდება თქვენი კლიენტი, ასე ვთქვათ, კლიენტი დავარქვათ, ხო? შემდეგი მესამე ნაბიჯი არის, მეგობრებო, გავარკვიოთ, რა გაიგო ამ ადამიანმა იმ მასალაზე და რა ჩვენ მივაწოდეთ, რა ველაპარაკეთ იქიდან, რა გაიგო და რა თქმა უნდა მას კითხვებიც ექნება და ასე შემდეგ და დავგეგმოთ ისეთი შეხვედრა, სადაც გავივლით ყველა მის შეკითხვას და ვისაუბრებთ ინვესტიციებზე. სულ აი ეს არის თავიდან ბოლომდე ჩვენი სამუშაო. ოთხ ნაბიჯად დაყოფილი, მეგობრებო, კლიენტთან მუშაობის სისტემა, რომელიც შედეგამდე აუცილებლად მიგიყვანთ, თუ ეს არ არის ერთ ადამიანზე გათვლილი. თუ აქ თქვენ მუშაობთ რამდენიმე ადამიანთან, ერთთან, მეორესთან, მეხუთესთან, მეშვიდესთან, აი ამ 7-დან და ამ 5-დან ერთი აუცილებლად რეგისტრირდება. ეს არის ძალიან საინტერესო თემა, მინდა გითხრათ. როცა შეისწავლეთ მოკლე პრეზენტაციას, რითიც შეგძლიათ ილაპარაკოთ და გარდა იმისა, თქვენ რომ უსმენთ ვიდეო მასალას, ვებინარებს, აი ამ გვალმაგიდებს რომ ესწრებით და უამრავ ინფორმაციას გებულობთ, ხო? თქვენ შეგძლიათ უკვე დაიმახსოვროთ ისეთი მასალა, რომელიც შედარება არაფრით არ შეიძლება ვინმე სხვასთან. თქვენ თქვენი პრეზენტაცია გააკეთეთ, ესაუბრეთ ამ პრეზენტაციით თქვენს ახლობლებს, მეგობრებს, ნაცნობებს თუ უცხოებს და თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორ დაიხვეწებით ამ საუბარში და როგორ შეგიყვარდება თქვენ ეს საქმე. გაქვთ გაფორმება თუ არა გაქვთ, მაინც მოხდება ეს. როცა ადამიანი ასეთ საინტერესო თემებზე ლაპარაკობს, სულ პოზიტივში ხართ, ფაქტურად სულ პოზიტივზე ლაპარაკობთ, ნამდვილად შეგიყვარდებათ და ნამდვილად მიხვდებით, რომ ეს საქმე მოგინათ უდიდეს სიკეთეს, ხო? აი სულ ეს არის, მეგობრებო, ოთხი ნაბიჯი. ეხლა ყველაზე მთავარი რაც არის, იცით, ჩვენი პარტნიორები, ახალ გაფორმებულ პარტნიორებზე მაქვს საუბარი, ითხოვენ ხოლმე, აი ეს გასაგებია, რომ უნდა დაპატიჟოს, ამას ხვდებიან და იციან, მაგრამ ჩვენ კიდე კარგად ვასწავლით, ხო? მაგრამ არის ხოლმე კიდე ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ მათ ჭირდებათ, მეგობრებო,
კონკრეტულად აი რაგორი კითხვები აქვს ხოლმე? ცით ზოგს ვერ წარმოუდგენია, რომ ჩვენს კომპანიაში, ჩვენს კომპანიაში ხო, აი ეს საოცრად არის ტექნიკურად აწყობილი სისტემა, რომელიც ესე იგი მოპატიჟესაც, სტომარსაც და უკვე გაფორმებულ ახალ პარტნიორს როგორ ტექნიკურად როგორ არის მიბმული ესენი ერთმანეთზე. ძალიან ბევრს ახუმეს ეს შეკითხვა, როგორ გაიგებს კომპანია, რომ ეს ადამიანი დავპატიჟე. ან თუ მე გავაფორმე, როგორ გაიგებს კომპანია. ან თუ მაგალითად მოვიწვევი ადამიანი და მან გააკეთა ინვესტიცია, როგორ უნდა მივხვდე მე, რომ მე ის ბონუსი უნდა დამიჯდეს? ან ნამდვილად დამიჯდება ეს ბონუსი თუ არა? რატომ აქვს ეს კითხვები? იმიტომ რომ პლატფორმა რა აქვს შესწავლილი პირველ რიგში, ხო? მოდით მე ხლა აი ამ დაპატიჟების შემდეგ, როდესაც ჩვენ ადამიანს გადაწყვეტილება მივაღებინეთ, რომ დარეგისტრირდეს, როგორი სახით უნდა მივყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ ამ ადამიანებს. ნახეთ, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოგჩეთ მეგობრებო, რომ ადამიანს უთხრათ. ესე იგი, ადამიანს უხსნით ასეთ რამეს, რომ მე შენ გამოგიგზავნი რეფერალურ ბულს. ესე იგი, სარეგისტრაციო ბული ქვია ამას. ზოგიერთ რეფერალური ბულიც არ ისმით და სარეგისტრაციო ბული უნდა უთხრათ ადამიანს. ნახეთ, თქვენს პლატფორმაზე მეგობრებო, უნდა შევხვიდეთ პარტნიორის ინსტრუმენტებში. ესე იგი, პირველი იმაში მენიუში პირველივე ნაწილი არის, პირველი ნაწილი მენიუში არის პარტნიორებისათვის. იქ არის, რომ შედიხართ და აკლიკებთ, იქ არის პარტნიორის ინსტრუმენტები. პარტნიორის ინსტრუმენტები, მეგობრებო, რომ დააჭიროს ახალმა გაფორმებულმა ადამიანმა, მას ეს არ ეხსნება, მას გამოდის ხელშეკრულება. ამას ქვია პარტნიორული პროგრამის ხელშეკრულება. თუ პარტნიორული პროგრამის ხელშეკრულებას ადასტურებს ადამიანი, ხო? პარტნიორული პროგრამის ხელშეკრულებას თუ ადასტურებს, ეს ერთი ხელშეკრულება, ხო? თუ ადასტურებს, მაშინ ეხსნება მენიუში უკვე პარტნიორული პროგრამის მენიუ. აი რაც მე თქვენ წერან გაჩვენეთ. დანარჩენ შემთხვევაში ეს არის დახურული. ესე იგი, უნდა გაეცნოს ადამიანი აი ამ პროგრამას, ამ პარტნიორულ პროგრამას, ამ ხელშეკრულებას უნდა გადახედოს. დადასტურება უნდა მოხდეს არა ხელმოწერით, ჩვენ ვეძახით ამას ხელმოწერას, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ონლაინ ხელმოწერა, როდესაც ორ ვარიანტს აკეთებს კომპანია ხოლმე. არიან კომპანიები, რომელიც გეუბნება ამობეჭდეთ და ხელმოწერით ფაქსიმილით დამიდასტურეთ და გამომიგზავნე უკან, და არიან კომპანიები, რომლებიც აყენებენ კლავიშას ეთანხმები თუ არა, და დათანხმების კლავიშა ნიშნავს შენს დადასტურებას, რომ შენ ამას ეთანხმები და ხელს აწერ. გამიგეთ? აი სწორედ ეს კლავიშა არის დაყენებული კომპანიაში და თქვენ უბრალოდ ამ პარტნიორული პროგრამის ხელშეკრულებაში ბოლოში რო ჩახვალთ ამ კლავიშას დააჭერთ. ამ კლავიშის დაჭერის შემდეგ, დაკლიკების შემდეგ გეხსნებათ მენიუში პარტნიორული პროგრამის ინსტრუმენტები. ყველაფერი, რითი თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ და გამოიყენოთ თქვენი მუშაობისათვის. აი ნახეთ, დააკვირდეთ ახლა პარტნიორების ინსტრუმენტებში არის საიტის ბმულები, ლენდინგები, სტატისტიკა და ანალიტიკა, პრეზენტაციები. მეგობრებო, აი ეს პრეზენტაციები ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირად ამბობენ ხოლმე ახალი პარტნიორები, რომ მე არ ვიცი საუბარი, მე არ ვიცი რაზე ველაპარაკო, ან დახმარება ჭირდებათ. კი ბატონო, სპონსორები ყოველთვის არიან მზადრო და გეხმარონ. არამარტო სპონსორები, ლიდერთა საბჭო, მეგობრებო, პირადად მე როგორც რეგიონალური განვითარების კურატორი საქართველოს, ყოველთვის ზათავო, რომ ყველას მივეხმარო. მაგრამ მოდით გადავხედოთ ახლა აი ამ პარტნიორულ პროგრამას და თქვენ დაინახავთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცაა, რაც დამოუკიდებლად შეუძლია რომ ადამიანმა გამოიყენოს, ხო? აი თუნდაც აინახეთ პრეზენტაციები. აი ეს პრეზენტაციები ძალიან მნიშვნელოვანია. დააჭერთ ამ პრეზენტაციებს, შეხვალთ, გაეცნობით აბსოლუტურად ყველაფერს, რაც ესე იგი შეიძლება რომ ილაპარაკოთ ამ თემის შესახებ. თუნდაც მინიმუმი რომ დაიმახსოვროთ. ესეც უკვე კარგი არის, ხო? და ასე შემდეგ, აგერ მობილური აპლიკაციაც არსებობს და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ნაბიჯი, რასაც ვაკეთებთ. შემდეგ უნდა გადავიდეთ ჩვენ ლენდინგებზე, მეგობრებო, და აი ამ ლენდინგებზე რომ შედიხართ, ხო? გამოდის აი ესეთი ფორმატი. აქ უკვე ლენდინგებზია დაჭერილი და გამოდის ფორმატი, სადაც არის მრავალსახეობის პრეზენტაციები, მეგობრებო, მრავალსახეობის. ნახეთ, აქ არის დანომრილი ლენდები, რომელიც შეგიძლიათ აირჩიოთ. თქვენ ამ ლენდებს უბრალოდ უნდა უყუროთ და რომელიც მოგეწონებათ, ის ამოირჩიოთ და გამოიყენოთ ხოლმე სარეგისტრაციო ბმული გასაგზავნად, ის რაც თქვენ მოგწონთ. ან როდესაც გაქვთ ყველა ნანახი, თქვენ მიხვდებით
თქვენს ნაცნობს, რომელი უფრო შეეფერება, რომელს უფრო გაიგებს, რომელია უფრო მისეული. აი ესეთი გაუგზავნოთ. ნახეთ რა მხელა არჩევანი არის. ფაქტიურად არის სამი დანომრილი ლენდინგი და არის კიდევ სამი ეკოლენდინგი, ეკოლოგიაზე გამახვილებული ყურადღება არის, space lending-ია ეს და infolending. აი ნახეთ რა შეასახმე. ეს პრეზენტაციები ყველაფერი ჩვენი კომპანიისა და ერთი და იგივეა, მაგრამ უფრო წითელი ხაზი მიყვება მაგალითად აქ ეკოლენს, აქ მიყვება უფრო საინფორმაციოს, ხო? და მაგალითად იმ დანომრილებში კიდე უფრო სხვა რამეზეა გამახვილებული ყურადღება. ეს იმიტომ არის ეს მრავალფეროვანი არჩევანი, რომ ადამიანმა ყველა ნახოს და რომელიცაც მიიჩნევს, რომ მისი სტუმრისთვის, მისი ახლობლისთვის ეს უფრო მისაღებია, ხო? თქვათ, აი ეს ინფოლენდი, ხო? გამოიყენო იმ მომენტში ეს ლენდი. თუ თქვენ ამაზე არც ერთხელ არ გაქვთ ხელი დაჭერილი, არც ერთი ცალსაკი არ გაქვთ ნანახი, გარდა იმისა, რომ თქვენი რეგისტრაცია გაიარეთ, რაც გამოგიგზავნეს, გამოგიგზავნეს, ხო? ეს გამოდის ისე, რომ თქვენ თავარ მნიშვნელოვან ბერკეტებს საერთოდ არ იყენებთ კომპანია, რასაც გთავაზობთ. გამიგეთ რა შეასახმე. ეხლა როგორ უნდა ნახოთ ეს და როგორ უნდა გამოიყენოთ? უბრალოდ აკლიკებთ აი აქ ბმულის დაკოპირება აწერია, ხო? გნებავთ ეს, გნებავთ ეს, გნებავთ ეს დანომრილები რომ არის. როდესაც აი ამ კლავიშაზე აკლიკებთ მაგალითად ბმულის დაკოპირებას, ხო? თქვენ აუცილებლად გამოდით საიტიდან, თქვენი პლატფორმიდან გამოდიხართ და ამ ბმულს უკვე დაკოპირებული დაიმასო რა თქვენმა მაუსმა ეს და ინტერნეტ ველში, ნებისმიერ ინტერნეტ ველს ხსნით ახალს, იქ აგდებთ ამ ბმულს, აჭერთ და მიდის, გამოდის პირდაპირ აი ეს სარეგისტრაციო ბმული. რა თქმა უნდა, ეხლა თქვენ თავს მეორედ არ დაირეგისტრირებთ, აქ არის მთავარი, მიყვეთ ყველაფერს, წაიკითხოთ, იქ არის ვიდეო მასალა, უყუროთ და გაიგოთ რა განსხვავება არის ამ ლენდინგებს შორის. რა განსხვავება არის, ხო? აი მაგალითად ეხლა პირველი, მეორე და მესამე ლენდინგი, მოდით პირდაპირ გეტყვით. ამ ლენდინგებში მაგალითად არის გამოყენებული რუსეთის ძალიან დიდი თანამდებობის პირების სურათებია გამოყენებული. არის რაღაცა კუთხით, სადაც რუსული ვარიანტები უფრო ჩანს. ჩვენ მაგალითად გადავწყვიტეთ ეხლა რამდენიმე ადამიანმა, რომ გამოვიყენოთ ხოლმე არა ეს ვარიანტი, რომ საქართველოს მოქალაქეს ვინმეს, ну, ზოგადად ასეთი შეხედულების ვინც არის, არ გააღიზიანოს რუსულმა ვარიანტმა და ჩვენ ამოვირჩიეთ მაგალითად ინფოლენდი, რომელშიც ძალიან საინტერესო თარიღი მოყოლილი ჩვენი კომპანიის შესახებ და საერთოდ არ არის გამახვილებული ყურადღება რუსულ რაღაც მომენტებზე, ხო? და არც თანამდებობის პირების სურათები არ არის აქ. ასე რომ არჩევანი უნდა გააკეთოს ადამიანმა თვითონ, მე ვერ აღირჩევთ ამას, იმიტომ რომ ზუსტად ის ვისაც ეპატიჟება, ის როგორი ადამიანი არის, როგორი შეხედულებებია და რა მოუხდება მას, რა მოეწონება მას. ესე იგი, თქვენ სტუმარზე უნდა მოარგოთ და მოსარგებად არის საკმაოდ ბევრი ინსტრუმენტი აქ. თუ მაგალითად სანამ სარეგისტრაციო ბმულს გააგზავნით, ხშირად იციან ხოლმე ესეთი შეკითხვის დასმა. აი იქ რომ აწერიაო რეგისტრაცია, ესო ხალხს აღიზიანებს. იცით რა არის, თუ აღიზიანებთ, მაშინ შედით პრეზენტაციებში აი აქ. და თქვენ თუ მიგაჩნიათ, რომ თქვენი მონაყოლი მას არ გააღიზიანებს, აი ამ პრეზენტაციებიდან მიიღეთ ინფორმაცია და თქვენი სიტყვებით, ძალიან გულწრფელად, გულდასმით, თქვენ რაც მოგწონთ, თქვენ დამოკიდებულება მოუყევით ადამიანს და აი ნახეთ, თქვენ თუ არ დაინტერესდება, იმიტომ რომ ადამიანები მოყვებიან მაინც შენს დამოკიდებულებას. მართლა ასე არის. და თუ იმას დაწურლებით ინფორმაცია დაჭირდება მერე, ხომ? მერე ამოარჩიეთ აქედან მული. და მერე გადაუგზავნეთ. ის უკვე როცა მზად იქნება, რომ მას მოусმინოს და იგი წარიკითხოს, მიხვდით? ესე იგი, თქვენ ფაქტურად საკუთარი მინიმალური პრეზენტაციით ამზადებთ ადამიანს და შემდეგ მზაობაში მყოფი პიროვნებისთვის აი ეს ლენდები და ასე ვთქვათ, რეგისტრაციის კლავიშა რომ უნდა დააჭიროს იქ, აღარ გააღიზიანებს. გამიგეთ ახლა ესე უტრირებულად გიყვებით, მაგრამ სინამდვილეში ასე არის ხოლმე. მაგალითად, ერთ-ერთი ესეთი ლენდინგი ასე გამოიყურება. ნახეთ, აი წერია, არავითარი დიდი კლავიშა აქ არ არის, რეგისტრაცია. გამიგეთ? ტექნოლოგია სტრუნოვა ტრანსპორტა კატორაი изменит мир. არაჩვეულებრივი სათაური აქ. აი ტექნოლოგია, რომელიც სოფლიოს შეცვლის. რა თქმა უნდა, ეს ასეა, ნამდვილად ასე იქნება, მეგობრებო, და როდესაც ადამიანი ასეთ გრანდიოზულ, გლობალურ დიდ რაღაცას ეხება, მოწონთ. ადამიანებს მოწონთ
დიდი გეგმები და შორს ამჭრატელი ვინც არის და ხედვა ვისაც აქვს მომავლის, მათ ესეთები მოეწონებათ, მაგრამ თუ ეს ადამიანი თქვენი ნაცნობი არ არის, შორს წრეტელი არ არის, ვთქვათ, აი კონკრეტულად იცით ხო როგორი ხასიათის არის დიდი ხედვები მას მომავლის არა აქვს და დღევანდელობა უფრო ინტერესებს და დღევანდელი სიტუაცია ინტერესებს, თქვენ შეგიძლიათ მოუმზადოთ მას პატარა პრეზენტაცია და უთხრათ, იცი რა, ახლა შენ დღევანდელი შემოსავალი გაინტერესებს, დღევანდელი ყვალინდელი და ერთი წლის ხომ? მოდი მე და შენ სხვანაირად დავილაპარაკოთ. ეს პროექტი არის ყველასთვის, მაგრამ არც ყველასთვის არ არის. გამიგეთ? იმიტომ რომ თუ მას მართლა ყოველდღიური ფული აინტერესებს, ეს მომენტიც არის ჩვენ კომპანიაში, ხო? ჯერ აუხსნით სიტყვერა, აუხსნით პრეზენტაციას, ეტყვით რომ აქ როგორი შემოსავლებია და მე უკვე პარტნიორულ პროგრამაზე გადაიყვანთ. ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეს ადამიანი სიტუაციაში შემოვა, ხო? და თუ არის მაგალითად პიროვნება, რომელსაც კოსმოსური პროექტები აინტერესებს, ხო? რა თქმა უნდა, ესენიც აქვს ანატოლი იუნიცკის, შეგიძლიათ გაუშვათ YouTube-ის არხზე ან დაუკოპიროთ ისეთი ვიდეო მასალა, სადაც სწორედ კოსმოსურ პროექტებზე ლაპარაკობს ანატოლი იუნიცკი. გამიგეთ რა შეასახმე? თუ პიროვნებამ თვითონ, აი ჩვენმა პარტნიორმა, თქვენგანმა, თქვენ რომელიმე თქვენგანმა, ხო? თუ არ იცის რანაირ ადამიანს ვის ელაპარაკება და რა შეიძლება მას მოეწონოს, თვითონ თუ არ იცის როგორ არჩიოს, აი ხო მაგას გიხსნით, რომ თქვენ გაქვთ საშუალება, შეარჩიოთ მეგობრებო. ხო, შეარჩიოთ მეგობრებო აი ქეთან ეს მომულები და გადააგზავნოთ. მე მგონი გასაგებად ახსენე ახლა ეს მომენტი. ნახეთ რა ხდება შემდეგ, როდესაც პარტნიორი შემოდის და აჭერს რეგისტრაციას ხელს, აი აქ აჭერს ხელს. უყურეთ? რეგისტრაცია გამოიყურება აი ასეთი სახით. იქ იმ წუთში ისახება თქვენი სახელი, ეს არის სპონსორი, ვინც გაუგზავნა ეს ბმული, შემდეგ აწერს სვავს თავის სახელს, თავის ტელეფონს, ელექტრონულ ფოსტას და აქ დასაწყისში პირველ რიგში ეკითხებით. უნდა გქონდეთ ტელეფონი ყველას აღდგას, ხო? უნდა გქონდეთ ელექტრონული ფოსტა, რომელიც მუშაობს. ეს არ უნდა იყოს დიდი ხნის გახსნილი, შეიძლება იყოს დიდი ხნის გახსნილი და პაროლი არ ახსოვდეს, ამიტომ მეუბნებით. ჯერ გახსენი შენი საკუთარი ელექტრონული ფოსტა და მერე დაიწყე რეგისტრაცია, იმიტომ რომ იმ ფოსტაზე შენ უნდა მიიღო კომპანიისგან წერილი. თუ ის ადამიანი თავის ფოსტას ვერ ხსნის, ის რეგისტრაციას არ დაიწყებს და არც დააწყებინოთ რეგისტრაცია, იმიტომ რომ თუ მას ფოსტა წესრიგში არ აქვს, წერილს ვერსად ვერ მიიღებს, ყველად გამოიყენებს თავის მონაცემებს, მეგობრებო, ტელეფონს, ფოსტას, ყველაფერს და შემდეგ ამ მონაცემების მეორედ გამოყენების უფლება მას არ აქვს. და იმისათვის რომ მან ეს მეორედ დაიწყოს რეგისტრაცია, მერე დაგჭირდება წერილების წერა კომპანიაში, რომ გაუქმდეს ეს რეგისტრაცია, რომ თავიდან დაიწყოს და ასე შემდეგ და ამას ჭირდება ხოლმე ძალიან ბევრი დრო და ენერგია და ასე შემდეგ. ამიტომ, არა, ეს კი ყველაფერი კომპანიის მიერ გადაწყდება და პრობლემა კი არ იქნება, მაგრამ იმისათვის რომ დრო არ დავკარგოთ ასე ტყუილად, ამიტომ წინასწარ ართხილებთ ელექტრონული ფოსტა გახსენი, შედი რომ მუშაობს ნამდვილად და დარწმუნდი და შემდეგ დაიწყე რეგისტრაცია. რატომ აკეთებ ამას? იმიტომ რომ შენ ფოსტაზე უნდა მიიღო წერილი კომპანიისგან, სადაც რეგისტრაციას დაასტურებ. გასაგებია, ხო? აი ასე გამოიყურება, მეგობრებო, ასე ვთქვათ, რეგისტრაციის ფორმატი, ხო? და აი ნახეთ რეგისტრაცია შემდეგ აი ესეთი სახით მიმდინარეობს. ნახეთ, აი შევსებული უკვე ასე არის. აქ ჩვენ ვღნიშნავთ აუცილებლად სხვა მოქალაქეობას, აქ არის რუსეთი, აქ არის ევროკავშირი, არც ერთ ჩვენ არ წარმოვადგენ საქართველოში, ამიტომ საქართველო და წერტ სხვა მოქალაქეობას და აგრძელებს შემდეგ რეგისტრაციას. ამის მერე თქვენ ღებულობთ წერილს ელექტრონულ ფოსტაზე, თქვენ კი არა, თქვენი სტუმარი და ელექტრონულ ფოსტაზე რო შედის, იქ დაიწყებს დადასტურებას თავის რეგისტრაციის. მეგობრებო, ვინც აი თქვათ ამ დეტალებს თავის ახალ პარტნიორს, ასე თქვათ პოტენციურ კლიენტს არ უხსნის, ისინი იბნევიან, მერე სხვაგან აჭერენ ხელს, სხვაგან რეგისტრირდებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მეგობრებო. აი ასეთი სიტუაცია არის. ეს რაც შეეხება, მეგობრებო, პარტნიორული პროგრამა როგორ იწყება? აი ასეთი სახით იწყება პარტნიორული პროგრამა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, როდესაც ჩვენ დავარეგისტრირებთ უკვე ადამიანებს, მეგობრებო, და უკვე გადავიდა რეგისტრაციის ბმულზე და დადასტურა თავის რეგისტრაცია, მერე აუხსნით როგორ უნდა გააკეთოს ვერიფიცირება კომპანიაში, ხო, თავის საბუთები და ასე შემდეგ, და უკვე ვერიფიცირებული პარტნიორი ითვლება, კონკრეტულად ითვლება უკვე თანამშრომლად.
აი ამ შემთხვევაში აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ მას გავაგებინოთ რას ნიშნავს თანამშრომლობა, რას ნიშნავს იყო მხოლოდ აქციონერი, რას ნიშნავს იყო კლიენტი, პარტნიორი, ლიდერი, ექსპერტი, მასტერი თუ აი ეს ყველაფერი რას ნიშნავს, ამის ახსნას ვიწყებთ მხოლოდ შემდეგ, გამიგეთ? და აი ამ ასე ვთქვათ ამ მოლაპარაკებისას, როდესაც თქვენს ახალ პარტნიორთან აწარმოებთ მოლაპარაკებას, აუცილებლად ითვალისწინებთ რას. სულ არის 7 საკითხი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ 7 ამოცანა გვაქვს თვალისწინებელი. აუცილებლად მასთან ერთად უნდა დავგეგმოთ მიზნები, დავაგეგმინოთ, მივეხმაროთ, რა ჩვენ კომპანიას უკავშირდება, რა თქმა უნდა, რა მიზნებით მოვიდა, რას აპირებს და თქვა რა აქვს დაგეგმილი ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. შემდეგ უნდა ამოხსნათ, რას მოუტანს თუ კი სხვა ადამიანებს დაპატიჟებს და გააგებინებს ჩვენი კომპანიის შესახებ, ეს რას მოუტანს, ეს მიდგომა. შემდეგ აუცილებლად მასთან ერთად გეგმავთ დროს იმისათვის, რომ ჩვენ შემდგომი ეტაპი აუხსნათ და ვასწავლოთ და წინ წავიყვანოთ ეს პიროვნება. შემდეგ უნდა ვასწავლოთ შეხვედრაზე, მას ჩაუტაროთ შეხვედრები, რომ მას მოვასმენინოთ ჩვენი პრეზენტაცია, ის იყოს დარწმუნებული, რომ თქვენ რამდენად ხართ კომპეტენტური და თამამად წავიდეს და დაპატიჟოს თქვენთან თავისი მეგობრები და ახლობლები, ხო? და აუცილებლად ჭირდება, ის ახალია, უკვე რეგისტრირებულია, უკვე ინვესტორია, შეიძლება 10000 წი აქვს გადარიცხული, მაგრამ მით უმეტეს თუ აქვს დიდი ინვესტიციაც გაკეთებული თუ პატარას მნიშვნელობა რა, მაგრამ ადამიანს ინვესტირების შემდეგ უჩნდება უამრავი შეკითხვა, შედავებები აქვს და ასე შემდეგ და სულ მუდმივად, ასე ვთქვათ, იმ პერიოდში, როდესაც ეს არის ახალი, ჩვენ მისგვერდით ვართ, რომ სწორ გზაზე დადგეს მუშაობასთან დაკავშირებით, ხო? და მასთან ერთად ვამუშავებთ ყველა შეხვედრაზე, ვამუშავებთ აი იმ შედავებებს, იმ კითხვებზე პასუხებს, რომელიცაც თვითონაც აწყდება, თვითონაც აქვს და პლუს, როცა ვინმე სთავაზობს აი იმ შეხვედრებზე და იმ დაპატიჟებებში, ეს ამას აწყდება. და როდესაც იგი ისეთ კითხვებს აწყდება, რომლის პასუხი მას არ აქვს, მას სერიოზულ ბარიერს უქმნის. ამიტომ ჭირდება სპონსორი, მეგობრებო, აი ამ დროს და აი ამ მომენტებში, ხო? დიახ, ჩემო კარგებო, ასე არის. ჭირდება მას, ასე ვთქვათ, მიყოლება, ყურადღების მიქცევა და მიყოლება, ხო? აი, როდესაც ჩვენ მასთან საუბრობთ ყველა ამ საკითხებზე, მეგობრებო, ხო? მიზნებთან დაკავშირებით, ჩემი თხოვნა იქნება, რომ თქვენ ეს გააკეთოთ. მიზნებში აუცილებლად დააგეგმინეთ ყოველი ახალი ნაბიჯი, რომ ეს არის ჩვენთან სტატუსი, რომ აქ არის ფინანსური დაინტერესებაც, რომ აქ არის წარმატება და წინსვლა და განვითარება და ბევრი რაღაცა, რომელიც თქვათ ადამიანს ეთავაზება. იმ მაგალითად ახლა დავაკვირდი სააქციო პაკეტები, რომელიც კომპანიას აქვს ახლა გამოქვეყნებული საახალწლო, რომელიც იყო, ყველას ეს კუპონები არ შეხვდა საჩუქრად. შეხვდათ იმათ, ეწერა კიდევაც პრომოუშენში, რომ ბოლო 21-20-21 წელს შეგქონოდა $3000-მდე ინვესტირება გაკეთებული, ხო? ან თვითონ ან თავის ხაზებს, შეიძლება კვალიფიციური იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მეტად მე იმას დავაკვირდი, რომ ყველა კვალიფიციურ პარტნიორს ეს კუპონები საჩუქრად მოუვიდა. ესე იგი, ახალ, ასე ვთქვათ, ახალშობილ ლიდერებსაც კი, ე ლიდერი რომ ქვია კვალიფიკაციაში, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება, მათ მიეცათ საშუალება სასაჩუქრე კუპონები თვითონ გამოეყენებინათ, თავის ოჯახის წევრებზე ეყიდათ 100-დან დისკონტით პაკეტები და პლუს ეჩუქებინათ იმ ადამიანებისთვის, ვისაც ისინი ამ საქმეში მოიყვანდნენ, ინვესტირებისთვის მოიყვანდნენ, დაპატიჟებდნენ ან ახლობელს, ან მეგობარს და თუნდაც შეიძლება საერთოდ უცხო ადამიანს. ესე იგი, მას მიეცა შანსი ამ კუპონების გამოყენების და გაჩუქებისაც კი. და ეს ყველაფერი იყო დალაგებული, თუ თქვენ დააკვირდით და გადახედეთ აბა თქვენს ისტორიებს პლატფორმებზე, ვინც ეს მიიღო, ყველა ადამიანს რაღაც დამსახურება ჰქონდა. მე ვარ მოხარული, რომ კომპანიამ ესეთი არჩევანი გააკეთა და ეს არის აბსოლუტურად სწორი. ყველა ადამიანი, ვინც ჩვენთან თუნდაც ერთი ნაბიჯით მეც აკეთებს ვიდრე სხვა, ყველა ადამიანი რაღაცა კუთხით არის დაფასებული. აი ახლა ამ სააქციო კუპონების საჩუქრებით დაფასება მოხდა თითქმის ყველა იმ ადამიანისა, ვისაც ცოტა მეტი ჰქონდა გაკეთებული. გამიგეთ? და დაფასდა იმით, რომ 1000 საჩუქრები მიიღეს. და ნუ რა თქმა უნდა, ახლა 55 წლის ზემოთ რო ყველას ააქეს პაკეტი, მეგობრებო, ესეც უდიდესი დაფასება არის, იმიტომ რომ ჩვენ ვაკვირდებით, რომ ანატოლი იუნისკის ესეთი დამოკიდებულებაც აქვს, როგორც 75 პლუსი ზემოთ, ვინც იყო ასაკით,
მათ განაღდება გაუკეთათ დოლარში, რამდენადაც ესეთი ასაკი ჰქონდათ, ეხლა სამაგიეროდ 55 წლის ზემოთ ვინც არის ამ ადამიანებსაც, თუნდაც სრულიად ახალგაფორმებულს, ეს კუპონები უჩნდება, იმიტომ რომ მათაც აძლევს შანს, რომ იყიდონ უფრო საინტერესო პაკეტი, უფრო კარგი დისკონტით. აქაც ნიშნავს უფროსი ადამიანებისადმი პატივისცემას, რომ ამ ასაკის ადამიანი მოდის და ინვესტირებას აკეთებს კომპანიაში, კონკრეტულად ხარს უჭერს ანტონ იუნიცკის ამ უნიკალურ პროექტს. 55 წლის ადამიანისთვის მინდა გითხრათ, რომ არის აბსოლუტურად რეალური, რომ ამ ტრანსპორტში ჩაჯდება ქალაქებში თუ რეგიონებში, სადაც ეს აშენდება და ის ამით იმოგზაურებს. ეს არის აბსოლუტურად რეალური, მეგობრებო. 55 წლის პიროვნებისთვის ეს არის აბსოლუტურად რეალური ცხოვრება. და ისინი როცა მხარდაჭერას აკეთებენ, ამაზე უდიდეს მადლობას უხდის ანატოლი იუნიცკი და ზოგადად კომპანიას Skyward Community ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ მათ სტიმული მისცეს. აი ახლა ნახეთ, დააკვირდით კომპანიის დამოკიდებულებას ხალხის მიმართ. გამიგეთ? ამიტომ ყურადღება მისაქცევია, როდესაც გეუბნებიან, რომ შენს მიზნებში აუცილებლად დაგეგმე ლიდერის კვალიფიკაცია, დაგეგმე მასტერის კვალიფიკაცია, ხო? აი ნახე, დაგეგმე, გეუბნება. იმიტომ გეუბნება, რომ განსხვავდება ლიდერი და მასტერი. ფინანსური ანაზღაურებით ხომ განსხვავდება, მარკეტინგული გეგმით, მათ მეტი აქვთ ანაზღაურება მეორე, მესამე დონიდან, ბონუსური სისტემიდან მეტი ანაზღაურება აქვთ, პროცენტულად მეტია, მასტერებს მით უმეტეს და მასტერის კვალიფიკაცია სხვა შორს არის კვალიფიკაცია, რომელიც უკვე ექსპერტობისკენ წაგეყვანს. და ექსპერტი თვითონ სახელიდან გამომდინარე კომპანიაში ძალიან დაფასებული სტატუსია, მეგობრებო, და არის სხვათაშორის საჩუქრებიც კი. ფინანსური საჩუქარია $500. ერთჯერადია, მაგრამ როგორც კი ექსპერტი ხდება ადამიანი, რამდენიმე დღეში მას ეს ბონუსი მოსდის საჩუქრად პლატფორმაზე. ეს არის $500 ოდენობით. დიახ, ჩემო ძვირფასებო. შემდეგ აი ნახეთ, აქ ასეთი საკით არის მიდგომა, რომ პირველივე თვეში ჩვენ, ასე ვთქვათ, დაუყვებით ჩვენს ახალ პარტნიორს, ხელმოკიდებულს, რომ მივეხმაროთ, შეხვედრები ჩაუტაროთ, ბევრ კითხვაზე ვუპასუხოთ, დავაყენოთ ფეხზე, ასე ვთქვათ, ნაბიჯები გავაკეთებინოთ ფეხზე, დავაყენოთ და აუცილებლად მეორე თვიდან, აუცილებლად თუ იმ თვეში ვიწყებ, ეს არის იდეალური, ამ ადამიანს ვაგებინებ და უკვე ის გრძნობს ამას, რომ მას ჭირდება განვითარება, რომ იგი უნდა დაესწროს ტრენინგებს, რომ იგი უნდა დაესწროს რაც არის დაგეგმილი სისტემაში ყველაფერს. მე მაგალითად, აი ახლა მინდა ამ აუდიტორიიდან, ამ სცენიდან, ასე ვთქვათ, ეკრანიდან გითხრათ, ვინც ხართ ჩემთან პარტნიორები, ხართ ლიდერები თუ ხართ ახლები, მნიშვნელობა აქვს, მეპირდებით გეუბნებით, რომ ლიდერთა საბჭოს წევრებს საქართველოში, უპირველესად პირველ რიგში ლიდერთა საბჭოს წევრებს, აუცილებელ და სავალდებულოა ყველა ღონისძიება, რომელიც არის სისტემაში, ყოველთვის ყველაფერს დაესწრონ, ეს ერთი. და ის ადამიანები, ვინც აირჩევენ პარტნიორულ პროგრამას და აქვთ დაგეგმილი და მიზნები აქვთ დასახული ჩვენ კომპანიაში, რომ წინ წავიდნენ და განვითარებაში იყვნენ და მიიღონ შედეგები, როგორც ფინანსური, ასევე მორალური და ასე შემდეგ, ყველაფერი მიიღონ კომპანიიდან, ამ ადამიანებისთვისაც მე ვთქვი, რომ სავალდებულო უნდა იყოს სისტემაში იყვნენ ჩართული. და სისტემაში ჩართულობა ნიშნავს, მეგობრებო, ყველა დაგეგმილი პრეზენტაციის, ტრენინგის, კვალი მაგიდის, ზუმის შეხვედრის, ლიდო გენერაციაში მონაწილეობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერში მონაწილეობის მიღებას ნიშნავს სწორედ მისი წარმატება. იქნება მხოლოდ ამ შემთხვევაში. და როდესაც მე მაგალითად ჩემს პარტნიორთან გეგმამ მიაღწიოს რაიმე წარმატებას და ის ამას არ ესწრება, მაშინ უღა ექნება პრეტენზია ადამიანს, რომ ის დღეს წარმატებული არ არის. გამიგეთ? თუ დააკვირდებით ჩვენ კომპანიაში, ვინც წარმატებას მიაღწია, ნამდვილად ყველა ასე იქცევა. ამას მოაქვს შედეგი, ჩემო ძვირფასებო, და თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი პარტნიორები იყვნენ კონკრეტულად წარმატებულები, იმიტომ რომ თქვენს კარგად იყოს და თვითონაც იყოს კარგად, მაშინ უნდა გააგებინოთ, ჯერ საკუთარ თავს უნდა უთხრათ ეს და გააგებინოთ იმ თქვენ ახალ პარტნიორს, რომ ამ სისტემაში ყოფნა და დასწრება ყველაფერზე ეს არის უმნიშვნელოვანესი. გამიგეთ? აი ასეა ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ყველა შეხვედრაზე ჩვენ, აი თუნდაც ახლა დუბლიკაციის ტრენინგები რომ ქვია, ხო, ყველა შეხვედრაზე ახალ თემებზე ვლაპარაკობ და მე ყოველთვის მაქ უკავშირი ჩემი პარტნიორებიდან და ისინი თვითონ კარნახობენ ახლებით, ძველებით, რა თემაზე უფრო უნდა გავამახვილო ყურადღება, როდესაც მე პარასკევობით ტრენინგს ვატარებ. და ეს არ არის ხოლმე შემთხვევითი, როდესაც მე რაიმე თემაზე ვიწყებ საუბარს. გამიგეთ?
აი ასეთი სახით იწყება მეგობრებო გუნდის შექმნის პროცესი, რომელიც თქვენ გნებავთ კვალიფიკაციებს გაგაკეთებინებთ და გნებავთ შემოსავალს გაგიზრდით. გუნდის შექმნის პროცესი და თქვენ კარგად იცით, ვისაც გიმუშავიათ მეგობრებო ადამიანებთან, ორგანიზაციებში, თანამშრომლებში, განყოფილებებში და ასე შემდეგ, თქვენ მოგეხსენებათ კარგად, რომ ყველა ადამიანი თავის მიზნებით მიდის რაიმე ორგანიზაციაში, მაგრამ შენ რომ შექმნა შენი გუნდი, გუნდი, რომელიც ისეთი დამოკიდებულებით იქნება შენთან, რომ შენთან ერთად იმუშავებს, ერთად შექმნით გეგმებს, ერთად დაისახავთ მიზნებს, ერთ სტრატეგიაში იქნებით, კომპანიასთან ერთად და ერთად განვითარდებით და წახვალთ წინ და პირველ რიგში ფინანსურ კეთილდღეობას მიიღებთ, აი ამ გუნდის შექმნა მარტივი ნამდვილად არ არის. და თუ თქვენ გინდათ, რომ შექმნათ ასეთი საოცნებო გუნდი, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ მე შემიძლია, რომ ამაში დიდი დახმარება გაგეწიოთ. ამისათვის არის საჭირო, რომ ყველაფერზე დამესწროთ და ჩემთან ქონდეთ პირადი კონტაქტი. ვისაც უნდა ამის გაკეთება, დამიკავშირდით, მოვილაპარაკოთ და ჩვენ დავიწყებთ ამ გუნდის შექმნაზე მუშაობას. ეს არის პირველი, რომელიც თქვენ კვალიფიკაციას გაგაკეთებინებთ და რა თქმა უნდა შემოსავალს გაგიზრდით. გამიგეთ მეგობრებო. აი ასეა ჩემოკარგებო. ახლა დეტალები, რომელიც უკავშირდება კონკრეტულად დაპატიჟებებს, ურთიერთობებს და ასე შემდეგ, ხო, თქვათ, აი ეს ყველაფერი, რაც უკავშირდება ჩვენს მუშაობას, ტელეფონზე როგორ უნდა ვისაუბროთ, რომ უნდა მივესალმოთ, რომ უნდა მოვიკითხოთ ადამიანი და ვკითხოთ აქ თუ არა დრო, რომ 2 წუთი თუ 3 წუთი რომ გაგესაუბროთ და რომ ტელეფონზე ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ჭორაობა და არ უნდა მოყვეთ ქვეყნის ისტორიები და პანდემიის პრობლემები და ასე შემდეგ, არ უნდა ვილაპარაკოთ ტელეფონზე დღევანდელი პრობლემების შესახებ, თქვენ ხომ საქმიან ზარს აკეთებთ. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით მართლა უწეფელად გეუბნებით, ჩვენ ზუმში ვიკრიბებით ხოლმე ტრენინგებზე და ზუმში ჩვენ ინტერაქტიული მუშაობა ჩავატაროთ. როგორ საუბრობ და ჩვენ თითქმის ყველა შეხვედრაზე ვაკეთებთ ამას, ვინც ლიდო გენერაციაშია ჩართული მეგობრებო, ლიდებთან მუშაობაზე. ოთხ შაბათობით და კვირაობით ჩვენ გვაქვს ჩართვები 9 საათზე საღამოს და საუბრობთ სწორედ ამ კონკრეტულ თემებზე. როგორ ველაპარაკებით ტელეფონებზე, ცივ კონტაქტებს, ახლობლებს, როგორ ვეპატიჟებით, როგორ ვიწყებთ საუბარს, როგორ ვემშვიდობებით, ხო? და 1000 ეთიკურ ნორმებზე და ქცევებზე და წესებზე და კომპანიის იმიჯზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ საკითხებზე, რომელიც აუცილებელია და სხვათა შორის ერთ-ერთი უპირველესია, როდესაც შედეგი გინდათ მიიღოთ. ამიგეთ. და ტელეფონზე რომ უნდა ვილაპარაკოთ ისე, რომ ხასიათზე უნდა ვიყოთ თუ არ ცუდ ხასიათზე და განწყობა არა გვაქვს, არავითარ შემთხვევაში არ ვრეკავთ არავისთან, არც ნაცნობთან და არც უცნობთან, თუ კი თქვენ ხმაზედაც კი პოზიტიური განწყობა არ გაქვთ და ეს გეტყობათ, რომ ეს ასეა, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამას ყურადღება მივაქციოთ, მეგობრებო. გამიგეთ? ეხლა მე გადავალ იმ პაკეტებზე, რომელიც დღეს ჩვენ გვეთავაზება, ისევ, იმიტომ რომ ეხლა არის თვის ბოლო, მეგობრებო, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რამე არ გამოგჩეს. აქვე მინდა ვთქვა და გაჩვენოთ სერტიფიკატი, რომელიც კონკრეტულად ჩვენი ასე ვთქვათ, გადახდის, განმადების გადახდას, რომ დავამთავრებთ გამოძახების შედეგად ჩვენ ასეთ სერტიფიკატს ვღებულობთ. და დღეს, მეგობრებო, არის კომპანიაში სააქციო პაკეტები, ან კუპონებზე არის ლაპარაკი. ეს არის ძველი სლაიდი და უკვე დარჩენილია მხოლოდ 2 დღე, მეგობრებო. და თუ კი ვინმეს გაქვთ კუპონები გამოსაყენებელი, ჩათვალეთ, რომ ძალიან დიდი შანსი გაუშვით ხელიდან, თუ თქვენ ამას არ გამოიყენებთ. იმიტომ რომ თებერვალში იქნება ახალი აქცია, რომელიც $5000 ამ პაკეტს უკავშირდება, მეგობრებო, 100-დან იქნება მხოლოდ $5000-იანი და რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი $5000-იანი პაკეტის შეძენას ვერ მოახერხებს, როცა დღეს გაქვთ უდიდესი საშუალება, რომ თქვენ ეს გააკეთოთ $250-ად, $500-ად და $1000-ად, მეგობრებო. აი ესენი არის ეს პაკეტები, უნიკალური საშუალება, 25000 წილი აქცია $250-ში, 50000 წილი $500-იან პაკეტში და 100000 წილი $1000-იან პაკეტში, მეგობრებო. აი ეს სამი, ვისაც ეს არ აგაქვთ ეს სასაჩუქრე, ხო? შეგიძლიათ გააფორმოთ მშობლები ასაკოვანი 55 წლის ზევით და დედის სახელზე იყიდოთ და თქვათ მე მკვიდრედ გაიფორმოთ საკუთარი თავი. შეგიძლიათ ეს გააკეთოთ პირველ ხაზში, გააფორმოთ ბონუსის დაგერიცხებათ, მეგობრებო, როდესაც დედის
მშობლის, ასე ვთქვათ, მშობლის პლატფორმაზე თქვენ გადაიხდით განმადებას თუ მთლიან გადახდას, ხო? თან პლუს ბონუსიც არის ძალიან სამოტივაციო. ასე რომ არ დაკარგოთ ეს შანსი, ახლა არის ბოლო ეტაპები და 1-100 დისკონტები, მეგობრებო, ასე ყოველდღურად ნამდვილად აღარ იქნება. ნამდვილად, აი გეუბნებით, ნამდვილად აღარ იქნება, გუშინდელ შეხვედრაზეც იყო ამაზე საუბარი და მე ვიცი რომ უმრავლესობა იყავით ამ შეხვედრაზე და ხართ საქმის ყურში. ფომასია. ასე რომ შემოძვირფასებო, ეს გაითვალისწინეთ, რომ სულ 2 დღე დარჩა და 31-ის ჩათვლით, 30-ის ჩათვლით არის ეს კუპონები მხოლოდ. და თუ მაგალითად ახლა აქვე მინდა გითხრათ, რახან ჩვენ ვართ პარტნიორები და ვისაც პარტნიორული პროგრამით მუშაობა უნდა მეგობრებო. თუ ეს აქციები აღარ იქნება და 1-100 დისკონტი არ იქნება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ ან რაღაც კომპლექსი დაგვემართება, რომ ჩვენს ნაცნობებს თუ ახლობლებს ვაჩვენოთ ჩვეულებრივი პაკეტები, რომელიც არის პლატფორმაზე. მეგობრებო, აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ გაყიდვა იმ რაოდენობის პაკეტებისა, რომელიც გვაქვს პლატფორმაზე. პირიქით, თქვენ ერთი რამ უნდა იცოდეთ, რომ თქვენ რომ ხართ აქციონერი და თქვენ რომ სწორედ ელოდებით, რომ მალე გავიდეთ ბირჟაზე, მალე დამთავრდეს 15 ეტაპი, მალე მივიღო სარგებელი, მალე მოვიგო ამ აქციებით რაღაც, ხო? ყოველთვის ერთ თვეში და ორ თვეში ეს არ მოხდება, ხომ ესეა? ამიტომ თქვენი მიზანი უნდა იყოს სწორედაც, მithumetes ვინც ახლა აი ბოლო ეტაპზე შემოდის, მე-14 ეტაპზე და ასე შემდეგ, თქვენი მიზანი უნდა იყოს, რომ აუცილებლად გავყიდოთ ის პაკეტები, რაც რეალურად არის დღეს პლატფორმაზე, იმიტომ რომ ამის გაყიდვით გადავალთ ჩვენ მე-15-ზე და ამის გაყიდვით დავასრულებთ ჩვენ 15 ეტაპს. სწორედ აი ამ წილების გაყიდვით, ამ პაკეტების შესყიდვით, რომ ვთქვათ, მივცეთ რეკომენდაცია სხვას. თუმცა არ ამგონია რომ დისკონტი დარჩეს ასეთივე, კიდევ უფრო ნაკლები იქნება. თუ ეხლა მაგალითად $1000 ამ პაკეტში დღეს 31 აქცია არის, ნუ არ ვამბობ რომ იქ რაღაცა ბონუსია კიდე 1000 აქცია. შეიძლება მე-15 ეტაპზე რომ გადავალთ, მეგობრებო, აქ 15000-იც აღარ დარჩეს. და 250 ამ პაკეტში იყოს სულ 1000 ძალი აქცია. ეს არავინ არ იცის, ნამდვილად ასე იქნება, ნამდვილად შემცირდება, უბრალოდ მე რაოდენობას ახლა ვერ დავასახელებ, რიცხვს და თვეს ვერ დავასახელებ, მაგრამ ეს იქნება ასე. თქვენ ცოტა ხანში დაინახავთ, რომ ეს პაკეტები რომ აღარ იქნება თებერვლი და თქვათ, ხო? თქვენ დაინახავთ ცოტა ხანში, რამდენად მნიშვნელოვანია შევთავაზოთ ის, რაც რეალურად დღეს არის პლატფორმაზე. იმიტომ რომ ცოტა ხანში ესეც აღარ იქნება, აქაც იქნება ძალიან ცოტა. და ეს გაქვთ მეგობრებო ძალიან სერიოზულად გასათვალისწინებელი. ჩემო ძვირფასებო, ეს არის გასათვალისწინებელი და გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ, მეგობრებო, ხო? აი ასე ჩემო ძვირფასებო, ეხლა რაც შეეხება ჩვენს დანარჩენ შეხვედრებს, ესე იგი დავიმახსოვროთ, ხო? რომ ჩვენ ხვდებით ოთხშაბათობით და პარასკევობით პრეზენტაციაზე და ტრენინგზე, კვირას და ოთხშაბათს გვიან 9 საათზე ხვდებით, ვინც ლიდო გენერაციაზე მუშაობს, მეგობრებო, და შეუძლიათ კიდე სხვები შემოვიდნენ, იმიტომ რომ იქ ჩვენ ლიდო გენერაციის ჯგუფში ჩვენ გვაქხომ ეს საუბარი აი ამ ელემენტარულ საკითხებზე, რომელიც გაფორმებას ეხება, დაბადებას ეხება, ტელეფონზე საუბარს ეხება და ნებისმიერი ადამიანი აქ ძალიან ბევრ ამას ისწავლის. შეიძლება ლიდერთან არ მუშაობდეს, მაგრამ თავის ნაცნობებთან იგივეს გამოიყენებს. თუ ცივ კონტაქტებთან მუშაობა იცის ადამიანმა და თუ ცივ კონტაქტებთან მუშაობასთან დაკავშირებით ჩვენ რაიმეზე ვშელობთ, მithumetes თბილ ბაზარზე, თბილი ბაზარი ქვია თქვენს სანაცნობოს, ანუ ასე ქვია ბიზნესში, ხო? ახლობლებს და ნაცნობებთან მithumetes ეს იქნება უფრო დიდი პრაქტიკა თქვენთვის. ასე რომ მეგობრებო, დღეს მე ჩემი თემა მოვწურე, თუ რამე შეკითხები გაქვთ, შეგიძლია ჩატში დამიწეროთ, მე აქ მაგ ჩატი და შემიძლია შეგიძლია დამიწეროთ შეკითხვა, თუ რამე გაქვთ და გიპასუხებთ ამ შეკითხვებზე. დღეს სამუშაო დღე არის და სატრენინგოა, უბრალოდ ეს არის კომპანიის პლატფორმა და ჩვენ ცალმხრივი ურთიერთობა გვაქვს, თუმცა თქვენ ჩატში შეგიძლია კითხვები დამიწეროთ, მე თქვენ გიპასუხებთ. და ამის გარდა კიდე გვექნება ზუმში ტრენინგები, კვირაში ორჯერ გვაქვს ხოლმე, კიდე ვიმეორებ ოთხშაბათს და კვირას. შეგვიძლია ხოლმე შევხვდეთ. ასევე ინდივიდუალურ შეხვედრებზეც გეპატიჟებით ახალ პარტნიორებს. შეგიძლიათ შემოხვიდეთ ინდივიდუალურად, მერე იმის მიხედვით რა კუთხით, რა პოზიციას აფიქსირებენ ჩვენი ახალი პარტნიორები, დღეს ბევრი არიან ახლები ამ ტრენინგზე, რა პოზიციაში ხართ, შეიძლება ამ პოზიციების მიხედვით
დავალაგოთ ჯგუფები. შეიძლება ვიღაცას სჭირდებოდეს კონკრეტულად დაპატიჟებებზე მუშაობა და არ სჭირდებოდეს სხვა სხვა საკითხებში გამკვლევა. აი იმის მიხედვით, რომ ბევრი დრო ერთმანეთს არ წავართვათ, სხვადასხვა თემების მიხედვით შეგვიძლია დავალაგოთ შეხვედრები და ამ შეხვედრებზე შემოვიყვანოთ ჩვენი ახალი პარტნიორები. ხომ? აი ესე გავაკეთოთ, მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა იმ აუდიტორიას, ვინც დღეს ჩემთან ერთად იყავით, მეგობრებო. და მე მინდა რომ დაგემშვიდობოთ დღეს. ასე რომ დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე. კარგად სწავლობთ.